მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. Პირდაპირი ჩართვები, პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული. ეს იმას ნიშნავს, რომ იქნებით გაფრთხილებული. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ ქონდეთ წვდომა პირდაპირი ჩართვის დროს, ჩეთიდან შეკითხვის დასმის საშუალება მოგეცემათ. Ხომ გესმით? Ამისათვის საჭირო იქნება, რომ გამოიწეროთ ტაროს არხი. Დღეს თქვენთვის უნდა გავშალო ოშოძენ ტარო და მოგაწოდოთ მთელი თვის პროგნოზი. Პროგნოზი, რომელიც შეეხება პირად ურთიერთობას, მოკლედ პირად ურთიერთობას, კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, ჯანმრთელობას და იმ სიტუაციებს, რასაც გეგმავთ მთელი თვის განმავლობაში. ოქტომბრის თვის პროგნოზი. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. Ორ ვარიანტად. Რომელიმე ვარიანტი აირჩიეთ და დაჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ. Შეიძლება რამე ისეთი ინფორმაცია წარმოვიდეს, რომელიც პირდაპირ მიესადაგოს თქვენს არსებულ სიტუაციას. Ეს უკვე ნიშნავს რეზონირებას. ინფორმაციის სიზუსტეს ვერ შეგპირდებით ყველას, რამდენადაც თქვენ ხართ ბევრნი. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Სადაც თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ უშუალოდ იმ შეკითხვებზე პასუხებს. Პირველი ვარიანტისთვის. Პირველი ვარიანტისთვის. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს. Პირადი ურთიერთობა. მთელი თვის, ოქტომბრის თვის. Პროგნოზი. ზოგადად, ზოგადად, მოკლედ, მოკლედ ვისაუბრებ. მოკლე მიმოხილვა. მთელი თვის პროგნოზი. Პირადი ურთიერთობები. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს პირად ურთიერთობებს ოქტომბრის თვეში. ნახოთ აბა. ოქტომბრის თვეში როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობებს. ოქტომბრის თვეში როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობებს. Აქ ჩანს ურთიერთობა, რომელსაც თავს აღწევთ. ვინაიდან და რადგანაც თქვენ ეს ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ბედნიერების მომტანი იყო გარკვეულწილად, მაგრამ უკვე ისე დაგღალათ ამ პიროვნების გაურკვევლობამ, რომ რა უნდა, როგორ უნდა, ნუ პრინციპში თქვენ უკვე იცით რას უნდა, მას არ უნდა ეს ურთიერთობა, რომ იყოს უფრო სერიოზული. თქვენ ამას უკვე ამჩნევთ. Მაგრამ თქვენ გაქვთ უკვე გრძნობები მის მიმართ, ხომ გესმით? Აი აქ ჩანს თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები, აი ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები, თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია და სტრესი ერთგვარი. ერთგვარი სტრესია ეს. ეს არის ერთგვარი სტრესი ადამიანისთვის, რომელსაც უყვარს ადამიანი, პარტნიორი და გრძნობს, რომ ეს პარტნიორი არ არის მის მიმართ ისე, როგორც თვითონ არის. ხომ გესმით? თქვენ ახერხებთ ამ პიროვნებისგან თავის აღწევას და აგრძელებთ, რა თქმა უნდა, თქვენს პირად ცხოვრებას, ესე მშვიდობიანად. და იცით, რა მინდა გითხრათ? ეხლაც ხომ ხართ აი ესეთ რაღაც ძალიან დეპრესიაში კი არა და აი მდუმარედ ფიქრობთ ამ ყველაფერს, აანალიზებთ ამ ურთიერთობას, ხო? მერე მოჩანს ამ პიროვნებისგან პიროვნებასთან დაშორება, შემდეგ ისევ დაფიქრება, ისევ ფიქრები, ისევ ცოტა მოწყენილობა და ცოტა დეპრესია და აი მერე უკვე კარგად ხდებით. ესე იგი, რაღაცა დრო გჭირდებათ, რომ თქვენ ეს გადახარშოთ, გესმით? აი მასთან დაშორება. რაღაცა დრო გჭირდებათ. და მერე რომ გადალახავთ, ხო, ამ ყველაფერს, მერე უკვე აი თითქოს დიდი ტვირთი მოგეხსნებათ. რაღაც აი ისე ჩანს, ისეთი ინფორმაცია ჩანს. აი ნახეთ, ეს უკვე
ეს უკვე ბოლოს, როცა უკვე თქვენ მოიშორებთ აი ამ ტვირთს, აი ამ საფიქრას, აი ამ პიროვნებას, რომელიც შემოვიდა ერთის მხრივ ბედნიერება შემოიტანა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ამ პიროვნებას არ უნდა და ამ ურთიერთობის გასერიოზულება, თქვენ იშორებთ ამ პიროვნებას თავიდან. Რაღაცა პერიოდი ისევ ხართ დეპრესიაში, ხოლო შემდეგ ისევ გეუფლებათ სიმშვიდე. Da, tu când mă gândesc la nerta, da, când zălia niște de pozitivuri, scorul pe care îl deba, șem de gravață perioadă, mehla, es itchovs, ide ves informație, ide gagzele, vas gagzele, vas gagzele, vas magra vina, ide nehla, es are sajaru kashla, amitom titchans, me ver da utmop am informație, octombrie twist, es eu pirveli variant twist, iradi urtiertoba, iradi urtiertoba. Upro zusti, upro gzeli informații smireba, upro hrma informații smireba, și gezliba personalura ta rozgașlis dros. Și gax se ne pcem s telefonul s numers, ara, video s polos get, uite, pcem s telefonul s numers. Șemdec, cariera, business și finanțele. Octombrist fes, rogor hedas, oșodzen taro, rogor hedas, octombrist twist twist. Tkvens karieras, biznes da finansebs. Kariera, biznes da finansebi. Kariera, biznes da finansebi. Aba ra gitkhat, chemo kargo. Kargi ra gitkhat, gavalamazo informatsia. Ехла თქვენ ვერ მოგატყუებთ გაქვთ ისეთი ცოტა არასასურველი პერიოდი თქვენს კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში, მაგრამ ელოდებით რაღაცა გამონათებას. ელოდებით რაღაცა ბარიერია, რაღაცა პრობლემა, თქვენ ეს ბარიერი და პრობლემა უნდა გადალახოთ და დიდი პერსპექტივა რომ გადალახავთ, აბა ნახოთ. დიდი პერსპექტივა რომ გადალახავთ. Ratom hartu cu nasetit esieri da patiosani adamiani, rat se heba finanseps. Finansept în dacă avșirevit cu zalian obiecturi, zalian patiosani adamiani, hart erti tetriski aravisi argindat. Raz ahali perioadei, scriba cu nshorebași, finansept în dacă aram samsa hurtan dacă avșirevit ahali, șeliba ahali samsa huri, șeliba samsa huri șețulaios. Ragața sakmianobi șețulaceans. Ცვლილებების პერიოდი გაქვთ თქვენ საქმიანობაში, გესმით? ცვლილებების პერიოდი. Და თითქოს იმსახურებთ კიდევაც იცით აი ამ ცვლილებებს იმ სტაგნაციის ფონზე, რასაც თქვენ აი ეხლა გადიხართ. შეიძლება ქონდათ ეს პერიოდი და უკვე დაიწყო რაღაცა ცვლილებები და ძვრები. Და თქვენი აი სიუხვე ჩანს ბარაკა და ძალიან კარგი კარტია ეს ფინანსების მიმართულებით სამყაროდან შეიძლება ითქვას მადლი გადმოდის ფინანსური თვალსაზრისით. Ეს რაც შეეხება პირადი, ეს უკაცრავად ეს რაც შეეხება კარიერას, ბიზნესს და ფინანსებს პირველი ვარიანტისთვის. Შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ოშოძენ დარო თქვენს ჯანმრთელობის საკითხს, თქვენს ჯანმრთელობის თემას როგორ ხედავს. Tkvens ჯანმრთელობას. Ეშლება პირველი ვარიანტი და გაწვდით ინფორმაციას მთელი ოქტომბრის თვისათვის. მთელი ოქტომბრის თვე. Როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს ოშოძენ დარო. Ესე იგი ჯანმრთელობას როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას. Ჩანს ემოციური გამოფიტვა თქვენი, ფიქრები, ემოციურობა, ნერვიულობა და ეს აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე. Ну, ფიქრობ, ჩემო კარგო ამდენს. Ხო იცით, მაინც ადამიანის ავადმყოფობის 95-90% მაინც ფსიქოსომატურია, ჩვენი აზროვნებიდან იბადება, ყველა დაავადება აბსოლუტურად.
ჩვენს აი ამ ტვინში იბადება. Ამიტომ გაუფრთხილდით ნერვებს, ყველაფერი ნერვებიდან არის. Გაუფრთხილდით თქვენს ნერვებს, თქვენს ემოციებს. Da, ყველა ფერი კარგად იქნება. Დამამშვიდებლები მიიღეთ, აქ სერიოზული არაფერი არ არის. Და თქვენზეა დამოკიდებული, რომ თქვენ თქვენს ხელშია თქვენი ბედი და თქვენი ცხოვრება. Თქვენ ჯანმრთელობას უკვე ხედავს, აი მშვენიერი კარგია, უნდა შეიცვალოთ ხედვა, ხედვა არსებული სიტუაციების მიმართ. Თქვენ თუ არ შეიცვლით ამ ხედვას და თქვენ თუ ასეთი დარჩებით, მოკლედ საუბარი მაქვს მე ძალიან პატიოსან ადამიანზე, სუფთასულის ადამიანზე. Რა თქმა უნდა, სუფთასულის ადამიანს გაუჭირდება ცხოვრება, რა თქმა უნდა, ისეთი პრობლემურია დღევანდელი ცხოვრება, იმდენი პრობლემებია და ისეთი ძნელია თავის გატანა, რომ სუფთასულის ადამიანისთვის, პატიოსანი ადამიანისთვის ძალიან ძნელია ამდენი პრობლემების წინაშე ყოფნა. Ამიტომ ცოტა რაღაცნაირად აიყვანეთ თქვენი თავი ხელში და იმუშავეთ თქვენს ემოციებზე და თქვენს ნებისყოფაზე. ბოლოს უნდა შეეჩიოთ არსებულ სიტუაციას. Სხვა რა გზაა, ხო? Რა გზაა, აბა, სხვა მითხარით ოღონდაც. Მაშინ უნდა წახვიდეთ მონასტერში, უნდა განმარტოვდეთ, რომ საერთოდ გაეცალოთ ამ საერო ცხოვრებას და არ გინდათ, არ გირჩევთ. Ყველას კი არ შეუძლია ეს მონასტერში ცხოვრება. Უბრალოდ შეგუეთ არსებულ სიტუაციას, მიიღეთ ეს რეალობა. Როგორ რასაც გვაწვდის, რასაც გვთავაზობს ეხლანდელი ცხოვრება, ეხლანდელი პირობები. Ეს ისე, ყველანი ესე ვართ, ყველა. Შემდეგ, ეს იყო ჯანმრთელობა და ეხლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. Ხალხთან ურთიერთობა როგორ გამოგდით და ხალხი როგორ არის თქვენს მიმართ. Ისეთ მე ძალიან მიყვარს აი ასე დახარისხება, ასე თემატურად. Პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმში ურთიერთობა და ბოლო სიტუაცია. Მიყვარს, მომწონს, მე მგონი თქვენს მოგწონთ. ვიდრე რაღაცა ქაოსურად რო იშლება ხოლმე კარტი და ხანის ამოვა, ხანის ამოვა და რაღაცა ესე. Მე მგონი ჯობია აი ასეთნაირად უფრო მოწესრიგებულად ინფორმაციის მოწოდება. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ხალხის მიმართ. ვნახოთ აბა, როგორია ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. საზოგადოებას რამდენად უყვარხართ, როგორ გიგებენ, როგორ ხდება ურთიერთგაგება თქვენი საზოგადოებასთან. ვნახოთ აბა, იშლება პირველი ვარიანტი. ვნახოთ აბა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. გადასარევი, უყვარხართ ხალხს, ჩემო კარგო, ძალიან საზოგადოებას თქვენ უყვარხართ, სადაც თქვენ ტრიალებთ, აი ადამიანებს ძალიან უყვარხართ. პირდაპირ აი გულში ყავხართ, გულში, იმიტომ რომ ალბათ თქვენ ხართ ესეთი პიროვნება. აი ნახეთ, თუნდაც აი რომელი ამოვარჩიო ეს. ნახეთ, სამყარო როგორ დგას თქვენს გვერდით. ან და ეს კიდევ თქვენს გიყვართ სამყარო, ღმერთი გიყვართ. Ისეთ რა არის ჩვენ ღმერთს რო ვეძახით, ეს არის სამყარო, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. აი ნახეთ, თქვენი სიყვარული, თქვენი გულის ენერგეტიკული არხი, ნახეთ რა მხელა ენერგიას გამოასხივებს. ხედავთ, აი რა მხელა მადლი გადმოდის თქვენზე. აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის საზოგადოებაში. Თქვენი ურთიერთგაგება, თქვენი ტრიალი საზოგადოებაში როგორია ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება შესაბამისად როგორც თქვენ იქცევით ადამიანების მიმართ, აი ისეთ აი ბუმერანგის პრინციპით გიბრუნდებათ უკან. აი ეს სიკეთე, რასაც გასცემთ, ის გიბრუნდებათ უკან. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. და ბოლოს, რასაც თქვენ გეგმავთ, მაგალითად ოქტომბრის თვეში, საინტერესოა ხო? ზოგს უნდა მაგალითად სახლის გაყიდვა, ზოგს ბინის ჩადება იპოთეკით, ზოგს ბანკიდან დიდი თანხის აღება, ზოგს აგარაკის ყიდვა, ზოგს სამსახურის შოვნა უნდა. და ნახოთ აბა, რასაც თქვენ აპირებთ ოქტომბრის თვეში, როგორ წარიმართება, როგორ მოგემართებათ ხელი, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ოქტომბრის თვეს თქვენთვის. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის.
ოქტომბრის თვე თქვენთვის სამსახური საქმიანობა ზოგადად რაც არის, აი რა სიტუაციაც არის თქვენთვის პრიორიტეტული, აი იმ სიტუაციას როგორ ხედავს ოშოზენ და ძალიან მრავლის მომცველი იქნება ოქტომბრის თვე თქვენთვის. Მოგიწევთ ბრძოლა. Კი ბატონო, მოგიწევთ ბრძოლა. Და რა თქმა უნდა, თქვენს სუფთა სულს და თქვენს მიამიტ ნაბიჯებს აქაც გამოავლენთ ოქტომბრის თვეში. Და რა თქმა უნდა, შეცდომებიც გექნებათ ოქტომბრის თვეში, ჩემო კარგო, გექნებათ ბრძოლა. Და ოღონდაც ერთ რამეს გთხოვთ, რომ წინდახედულად იმოქმედეთ, ხო? წინდახედულად, განსაკუთრებით ეს ეხება პირად ურთიერთობას. Და აგრეთვე საქმიანობასაც. Საქმიანობასაც ეხება და პირად ურთიერთობასაც. Უფრო წინდახედულად იმოქმედეთ პირად ურთიერთობაზე საუბრობ. Და რაც შეეხება საქმიანობას, საქმიანობაში თქვენ ძალიან დიდ ენერგიას დებთ და ძალიან დაძაბული ხართ. Დაძაბული. Აი თქვენი ეხლანდელი ფინანსური მდგომარეობა და თქვენი საქმიანობა ამას ითხოვს გესმით და იბრძვით ამისთვის. Გარკვეულწილად ეს შედეგს გამოიღებს ეს თქვენი ბრძოლა. Დიდ ენერგიას დებთ, მაგრამ ხლით კიდევაც იღლებით. Მოდით ნახოთ აბა, რამდენად ჩანს თქვენი გამარჯვება აი ამ სიტუაციაში, რამდენად სათქვენოდ წარიმართება აი ეს სიტუაციები, აი აქ ორ ფლანგზე გამოჩნდა თქვენი ბრძოლა, ერთი პირად ურთიერთობაზე, მეორე საქმიანობაში. Ნახოთ აბა, რამდენად გამარჯვებული გამოხვართ, გამოყოთ აი მაგალითად საქმიანობაში ჯერ. Ჯერ ნახოთ საქმიანობა. Ნახოთ აბა ოქტომბრის თვეში. Ოქტომბრის თვეში როგორ ხედავს ოშოძენ და რო თქვენს გამარჯვებას აი ნახეთ. თქვენ მიიღებთ გამოცდილებას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ცვლილებების დრო, როგორც ამოვიდა წეღან, საქმიანობაში, სამსახურში, ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში. Რაც შეეხება ახლა პირად ურთიერთობას, იცით რა, ცვლილებების დრო ეს მოიაზრება, მე მგონი, უფრო ახალი სამსახური, ახალი საქმიანობა. Რაც შეეხება პირადი ურთიერთობა, აბა ვნახოთ როგორ გამოყოფთ გამარჯვებული ამ პირად ურთიერთობაში. ერთგვარი სტრესია, სტრესთან არის დაკავშირებული და როგორც გითხარით, შენივრად კარგად ართმევთ თავს და აი როგორც ტვირთი, ისე იხსნით აი ამ ტვირთს, აი ამ ურთიერთობას, რომელიც სტრესში გამყოფებდათ. Გესმით? Შეიძლება უკვე ეს პროცესი დაწყებულია კიდევაც, უკვე მოშორებულიც შეიძლება გყავთ ეს პიროვნება. ერთგვარი სტრესი. Ესე იგი, ეს სტრესი რასთან უნდა იყოს დაკავშირებული? გამოდმებით იმაზე ფიქროზე, რომ აი ვინმე ხომ არ ყავს თქვენს გარდა, ან წაგეყვანთ თუ არა ცოლად, სერიოზულად ფიქრობს თუ არა. ეს არის ერთგვარი სტრესი. ძალიან დამღლელია, მინდა გითხრათ. ძალიან დამღლელი. Და თქვენ ამას აღწევთ თავს. Აღწევთ თავს ამას. Და სიმშვიდე გეუფლებათ და შეიძლება იყოს ბედნიერათაც გრძნობთ თავს. Ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტისთვის. Ძალიან ისეთ ინფორმაცია მოვიდა, რომ არ შემეძლო მოკლედ მეთქვა. Ძალიან ისეთი ენერგიები ტრიალებდა. Შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა. ოქტომბრის თვეს როგორ ხედავს? მეორე ვარიანტისთვის. ოქტომბრის თვე, მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა. კენტრიში შეიძლება ოშოზენ ტარო. თან გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ პირდაპირი ჩართვის დროს ჩეთიდან რომ გქონდეთ თქვენ წვდომა, ჩემთან რომ აი შეგეძლოთ პირდაპირ ჩართვაში შეკითხვის დასმა, ხო? ამისათვის უნდა გამოიწეროთ ტაროს არხი. ხო, მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას? მთელი ოქტომბრის თვის პროგნოზი, პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს? ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. გარანტიას ვერ ვიძლევი და არ ვიძლევი და ნუ გაგიკვირდებათ, რომ ამას ვამბობ. როგორ თუ ამას ვამბობ? დიახას ვამბობ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა და უფრო ზუსტი ინფორმაცია მიიღება. ბუნებრივია უფრო პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. არ არის გასაკვირი, ხო? ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ ხართ ძალიან ბევრი, გადახედეთ ჩემი არხი, რამდენ ადამიანმა გამოიწერა უკვე. გადახედეთ 4000
უკვე სადაც არის 5000 გახდება. Და ახლა როგორ შეიძლება რომ ეს ინფორმაცია რეზონირდეს 5000 ადამიანზე, ხო წარმოუდგენელია, ხო? Და არც არის დასაჯერებელი. Ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა, ოქტომბრის თვე. Პირადი ურთიერთობა. Ძალიან დაუფიქრებელ ნაბიჯებს დგამთ. Ეს არის კარმული ურთიერთობა, ტკივილი ურთიერთობა. Ტკივილის, სულის ტკივილის, სულის ტკივილამდე მისული ურთიერთობა. Რაღაცას გასწავლით ეს ურთიერთობა. ნაბიჯებს დგამთ წინ დაუხედას. Ეს ურთიერთობა როიტყვენ, აი ეს ან შემთხვევითია ეს ურთიერთობა, მაგრამ აქვე შეიძლება ვთქვათ, რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. Ალბათ ესე იყო საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Არის მტკივნეული ურთიერთობა, ცრემლიანი ურთიერთობა და ტრანსფორმაცია თქვენ ცხოვრებაში, თქვენი სულიერი ტრანსფორმაციის პერიოდი არის თქვენ ცხოვრებაში. მოდით აბა ვნახოთ ამ სულიერ ტრანსფორმაციას რა პერიოდი მოყვება. Მე მგონი ეს უკვე გაცდება ოქტომბრის თვეს. Აბა ვნახოთ, აი ნახეთ. Შეიძლება იყოს სულიერი გასხივოსნება გელოდებათ. გასხივოსნება. Იმიტომ რომ კიდევ და კიდევ შეგახსენეთ. Განსაცდელების არ შეგეშინდეთ. Რა თქმა უნდა, განსაცდელსაც გააჩნია და განსაცდელსაც. Მაგრამ აი ასეთ სათავგადასავლო განსაცდელმა არ შეგაშინოთ. Ეს მხოლოდ ჩვენი სულიერი განვითარებისთვის არის, რასაც ჩვენ სამყარო გვიგზავნის. აი ესეთი გაკვეთილების სახით, გამოცდების სახით. Შემდეგ თქვენ თავს შეეკითხეთ, აბა რა ნიშანზე ჩააბარეთ აი ეს გამოცდა? ეცადეთ რომ ყოველთვის მაღალ ნიშანზე ჩააბაროთ ხოლმე, ხომ გესმით? Რომ აი ყოფილი იყოთ თქვენი გამარჯვებით აი ამ განსაცდელიდან, რომ გამოხვიდეთ მშვიდობიანად. ვინც დროულად გადის თამაშიდან, ის არის გამარჯვებული. როცა ამჩნევთ რომ მარცხდებით, ხო? Გადით რა, გადით ამ თამაშიდან, ხომ გესმით? Გადით, რომ ბოლომდე არ ჩაიძიროთ. Გაუფრთხილდით საკუთარ სხეულს და სულსაც. Შემდეგ ოქტომბრის თვის პროგნოზი, მეორე ვარიანტის თვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტის თვის. ოქტომბრის თვე. როგორია? როგორ ხედავს ოშოძენტარო ოქტომბრის თვეს თქვენთვის? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ძალიან ბევრს მუშაობთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ, თავი გტკივათ უკვე. მაგრამ იცით რა არის? შრომა ფასდება. Ფასდება შრომა, თქვენ შემთხვევაში ფასდება, ყოველ შემთხვევაში წარმატება ჩანს აი აქ. Დიდი მადლობელი ხართ სამყაროსი და დიდი მადლობელი ხართ თქვენი ხასიათის, რომ შეგიძლიათ ბოლომდე მიიყვანოთ საქმე. ეს არის მოთმინება, ეს არის ნებისყოფა. ნებისყოფის გარეშე არაფერი არ გამოდის. Და დაიწყე საქმე, მიიყვანე ბოლომდე. დაიწყე საქმე, მიიყვანე ბოლომდე. ასე უნდა იყოს ყველაფერში. საქმის შუაზე გაჩერება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. ეს ყველაფერს ანგრევს და ყველაფერს შლის. ამიტომ დაგეგმეთ თქვენი საქმე და მიიყვანეთ ბოლომდე. და ჩემი რჩევა, აი როცა იდეა მოგივათ, ხო? მაშინვე დაიწყეთ მუშაობა იმ იდეას, იმ იდეის განხორციელებაზე. იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი მუხტი არის მაშინ, როცა იდეა იბადება. თუ თქვენ გადასდებთ ამ საქმეს, მორჩა, ეს საქმე უკვე დიდი ალბათობით აღარ გამოვა. ამიტომ, როცა დაიბადება იდეა, მაშინვე დაიწყეთ აი ამ იდეის განხორციელებაზე მუშაობა. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენი მოთმინებით, თქვენი ნებისყოფით მიაღწევთ ყველაფერს ძალიან კარგად. სამყაროს თანადგომაც არის. თუმცა დამღლელია ეს თქვენთვის ძალიან. ძალიან დამღლელი. ეხლა რაც შეეხება ჯანმრთელობას, ჯანმრთელობის თემას, როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენი ჯანმრთელობას? როგორ ხედავს ოქტომბრის თვეში? როგორ ხედავს? აბა ნახოთ. ხედავს ოქტომბრის თვეში თქვენი ჯანმრთელობას.
ვეი ჯანმრთელობას. მამაკაცებისთვის პრობლემა იქნება უფრო ფსიქოლოგიური, ემოციური და ნერვიული, ხოლო ქალებისთვის გინეკოლოგიური. გაითვალისწინეთ, ქალბატონებო. ოქტომბრის თვეში, მეორე ვარიანტისთვის, მაგრამ სერიოზული არაფერი არ არის, სამყაროს თანადგომა გაქვთ და მკურნალობას მშვენივრად კარგად იმუშავებს. უბრალოდ თქვენ უნდა შეასრულოთ ყველაფერი, რასაც ექიმი გეტყვით. დავა ვნახოთ, როგორ გამოხვალთ თქვენ აი ამ მდგომარეობიდან, აი ამ პრობლემიდან, მშვენივრად კარგად გამოდიხართ. Თქვენ რამდენადაც ყველა დაავადება არის ჩვენი სულის მკურნალი, ყველანაირი დაავადება არის ჩვენი სულის მკურნალი. იცით რა არის, თქვენ უნდა შეეკითხოთ თქვენს თავს, რატომ ვარ ასე? Და აუცილებლად მიაგნებთ თქვენ მიზეზს. აუცილებლად. Და უნდა იმუშაოთ აი მიზეზზე. იმ მიზეზის აღმოფრაზე. მოახდინეთ რეტუშირება. Იმ მიზეზებზე გესმით, რაც შეიძლება ჩაუღრმავდეთ, ჩაუღრმავდეთ, საიდან მოდის ეს მიზეზი და თქვენ თვითონვე დაინახავთ, რომ ის ავადმყოფობა უკან დაიხევს. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობის თემას. Შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ხალხთან ურთიერთდამოკიდებულება, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთობა. Როგორია თქვენი კომუნიკაცია ადამიანებთან, საზოგადოებასთან, თანამშრომლებთან, ოჯახის წევრებთან? ეს განაპირობებს თქვენს წარმატებას ყველაფერში. თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ოჯახში არის ურთიერთგაგება, თქვენ აი ამ განწყობით მე მუშაობთ კიდევაც გარეთ, ოჯახს გარეთ. აი ასეთი განწყობით გადიხართ თქვენ ქუჩაში, ასეთი განწყობით ადგავთ ნაბიჯს ზღურბლზე, კარებიდან, ბინიდან, როცა გადიხართ სამსახურში მაგალითად ან საქმეზე. მთავარია ოჯახში განწყობა და რა თქმა უნდა სამსახურშიც. როგორია თქვენი კომუნიკაცია ოქტომბრის თვეში ადამიანებთან, ოჯახის წევრებთან, პარტნიორებთან და ზოგადად საზოგადოებასთან? როგორია, როგორი დამოკიდებულება აქვს ხალხს თქვენს მიმართ? Როგორ უყვარხართ? Ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოშოძე. Აქ ჩანს თქვენი ინტენსიური, ძალიან აქტიური დამოკიდებულება მეგობრებთან, ადამიანებთან ხართ ძალიან კონტაქტური. ცოტა არ იყოს ეს დამღლელი არ არის თქვენთვის? არ არის დამღლელი? ცვლილებების პერიოდიც არის. ცვლილებების პერიოდი და აი ამ ცვლილებებში ძალიან დიდ როლს ასრულებენ ადამიანები, სხვადასხვა ადამიანების ჩართულობა, შეიძლება ოჯახის წევრების ჩართულობა, ოჯახის წევრები, საზოგადოება, რაღაც ცვლილებების პერიოდი. მაგრამ ეს ცვლილებები ცოტა არ იყოს თქვენ არ გეყვართ ეს ცვლილებები, იმიტომ რომ ჩანს რაღაც თითქოს თავის ადგება არ გინდათ. მაგრამ ეს გარდაუვალია, არის ცვლილებების პერიოდი. გარდაუვალია, ჩემო კარგო, ნუ გეშინიათ, რაც მოსახდენია, ის მოხდება, მაგრამ რაც მთავარია, ყველაფერი მშვიდობიანად მოხდება. ნუ გაექცევით თქვენ ცვლილებებს, ეს საჭიროა თქვენთვის. საჭიროა. აი ეს რაც შეეხებოდა სოციუმში თქვენს ურთიერთობას, კომუნიკაციას და დაგვრჩა ახლა რა? ოქტომბრის თვეში თქვენს მიერ დაგეგმილი რაღაცა სიტუაცია არის თუ რაც არის, ხო? ზოგს სახლის გაყიდვა უნდა, ან ყიდვა უნდა, ბინის ყიდვა უნდა, ზოგს მანქანის ყიდვა უნდა, ზოგი რაღაცა საბუწელოდება, საბუთის აღებას ასეთი ძალიან ბევრია, რაღაცა მნიშვნელოვან ქაღალს, რომელზედაც არ დამოკიდებული მათი მომავალი ცხოვრება, ზოგჯერ წლებიც, შეიძლება ურთიერთობაც. რაღაც ჩაფიქრებული გაქვთ, რაღაც ოქტომბრის თვეში რაღაცა დიალოგი, რაღაცა ადამიანებთან ურთიერთობის დაალაგება და ასე შემდეგ. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს თქვენ ცხოვრებაში მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ, როგორ ხედავს ოქტომბრის თვეს
თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ვიზედაც რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით ამას. Ესე იგი, ნახეთ, აქ რა ხდება. Ძალიან კარგი, მშვიდობიანი კარტია. Მაგრამ ცოტა სტრესიც არის გამორეული. Ნუ ეხლა წარმოიდგინეთ, მთელი თვეა, ხო, 30 დღეა. Და უბრალოდ 31 თუ 30 დღე თარგონი. Ხო. Მოკლედ, მთელი თვის განმავლობაში ბუნებრივია, რომ სტრესიც იქნება, რა თქმა უნდა. Მაგრამ ზოგადად მთელი თვე თქვენ როგორც აი დამკვირვებელი აი ისე იქნებით. Უფრო მოვლენებს აკვირდებით. Რამდენადაც მოვლენები თვითონ ხდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით? Მთელი თვის განმავლობაში თვითონ ხდება მოვლენები და მინდა გითხრათ, რომ კარგი მოვლენებია, კარგი. Როგორც კარიერაში და ბიზნესში, ასევე პირად ურთიერთობაშიც ჩანს. Ხო, აი ძირითადად შემიძლია აი ეს არკანი ამოვიღო. Სამყაროს თანადგომა, სიუხვე, ბარაქა, წარმატება. Აი თქვენ როგორ დამკვირვებელი. Ესეც ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, ნახეთ რა მშვენიერი არკანები ამოვიდა. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს სამი კარტი და შეინახოთ მობილურში და იცით რა. Არამარტო შენახვა საჭირო. Დააგვირდით ამ არკანებს. Დააგვირდით და რა განწყობას გიქმნით ეს გამოსახულებები. Ხო? Აი ჩაუღრმავდით. ჩაუღრმავდით აი ამ არკანების შინაარს. Თითოეულ არკანზე არის რაღაც გარკვეული ინფორმაცია, ხო? Აი რა ასოციაციას გიქმნით აი ეს სამი არკანი. Ეს მთელი პროგრამაა, რომელიც ამოვიდა თქვენთვის, აი ამ მეორე ვარიანტში. Და ეს პროგრამა არის მთელი თვის, ოქტომბრის თვისთვის. აი ასეთია შემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. Ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის. Кайшала თქვენთვის ოშო ცენტარო. Და განвихილეთ აი ეს პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, თქვენი ჯანმრთელობა. Და სოციუმში თქვენი ურთიერთობა და სიტუაციაც კიდევ როგორ წარიმართება ეს არსებული სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ ოქტომბრის თვეში. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს გაშლის დროს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599577343. ვიმეორებ 599577343. პერსონალურად ტაროს გაშლა გაგრძელდება, უფრო სწორად გრძელდება ხშირ შემთხვევაში 1 საათიც კი. წარმოიდგინეთ, რამდენი ხელა ინფორმაცია მოდის. Ესე იგი, ამ პროცესის დროს ხდება ჩაკითხვები, კიდევ დამატებითი შეკითხვების, იმ ძირითად შეკითხვების გარდა. Რასაც შემკითხველი დასვავს. Ეს დამატებითი შეკითხვები ზოგჯერ შემკითხველის მხრიდან მოდის, ზოგჯერ ჩემი მხრიდან მოდის. ეს არის მთელი პროცესი. გესმით, სადაც ვართ ჩართული მე და შემკითხველი. ასე რომ პერსონალურად ტაროს გაშლა უფრო ბევრად მეტია, ვიდრე ტაროს საჯარო გაშლა. ეს არის ფასიანი, რა თქმა უნდა. და რა მინდოდა მეკვა? Ხო, ასეთნაირად ჩვენი საჯარო გაშლა მიუახლოვდა დასასრულს. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაფეთ მადლიერებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხისთვის, როგორც აი ამ არხის წარმატებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, ფინანსურ გამარჯვებას, აგრეთვე პირად ურთიერთობაში დიდ სიყვარულს, ორმხრივ სიყვარულს და ღვთისმფარველობას, რომლის გარეშეც წარმოუდგენელია ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ყოველწუთიერი ცხოვრება. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო და დაგემშვიდობებით დროებით.